se va a hacer el chef de Dios. I have my friends, I can show you the God. Dice, Sportsman de Granja, Purian Neymati, Irani. Thank you.
Yeah.
ასეთ საერთოდ ესეთ ოთახებში დამაჯობა ენიჭება იმას ვინც მეორე და მესამე რაუნდში შეიძლება პირველი რაუნდი გადაწყვეტო მაგრამ ბოლო გამარჯვება ძოსა მეტიჯო დამაჯობა ენიჭება მე და ასეთ ფორში მეარა გამარჯვება ასეთ გულა Thank you.
საკუთარ დატოვე. ჯოქასო ხუშოთი გამიწება დაკავშირებული სამიარული და კავშირი ჩვენი კაპიტანი. ჰე, ჰა, ჰე, ჰა, ჰე, ჰა, ჰე.
ძალიან ძვირი და ორი ფინალი ჩემი ფინალზე არა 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 არა